მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პრედატორი და ისევ დაბრუნდი ამჯერად ახალი ჩელენჯით, რომელიც გაგვიკეთებია one block-ის, იგი სადაც ერთ ბლოკზე უნდა გადავარჩეთ. როგორია ჩემი სკინი შეაფასეთ მეგობრებო, მაწიდან ეს იქნება ჩემი ორიგინალური სკინი, ამ სკინს გამოვიყენებ და ასე დალაიქეთ, გამოიწერეთ და დააკომენტარეთ თქვენი აზრები, მომდევნო რა გადავიღოთ და ახლა კი დავიწყოთ. ოპა, აგერ ერთ ბლოკზე ვართ. ბაიომ პროგრესია, ეგერზე ვითაწია და პროგრესია მასე ბიომზე რომელზეც ვართ. ოპა, ღორი გაჩნდა. გოჭი, აქ როგორ მოვტეხო, ახლა ეს უნდა ჩავაგდო უეჭველი. გადავრჩით, კაი მოვტეხოთ. ან გავაფართავოთ, ჩენჩობია, გავაფართავოთ. რომ უფრო მეტი ადგილი იყოს. წავიდა. ქოით რა ის ლავაკაც. ზე, კაი, ეხოთ, წავიდა, ბევრი ბლოკები უნდა მოვიხოთ მეგობრებო. ამ თუ ჩავარდა ჩვენი გოჭი. ამ ჩელენჯის რა one block-ის სერიები გამოვა მეგობრებო, ეპიზოდები. ეს არის ეპიზოდი 1 და ვნახოთ რამდენი ეპიზოდი დაგვჭირდება, რომ ჩავხუროთ და დრაკონი მოვკლათ და ასევე რამდენი Minecraft-ის დღე დაგვჭირდება, რომ ესა მოვკლათ და მოდი ესა crafting and building-ი და ესა crafting table-ი დავკრავთოთ, რომ ხის წერაქვი დავკრავთოთ, რომ მე ქვის მოტეხვა შევძლოთ, თორე ხელით რა მოტეხავს ქვას. წავიდავთ, ეხოთ. აბა რა ვტეხოთ. ოპა, ნაჯახი და ისინიც ამომიგდო, კაია, წავიდა და გადავაქციოთ ხეებად. ჩესტი დავკრავთოთ, რომ შევინახოთ, რაც არ გვინდა ის ნივთები. ნივთები მაინც არ გადავაგდოთ, რა იცი როდის დაგვჭირდება. ნუ ყვავილები რაში დაგვჭირდება, მაინც. კაი, წავიდა. ტეხოთ. გადავტეხოთ ყველაფერი. ოპა, ცხვარი კაია. ნაცისფერი ცხვარი. ოპა, მას ხის წერაქვით ვერ მოვტეხავთ, ამიტომ ქვის წერაქვი დავკრავთოთ. ჯობია მგონი ქვის წერაქვი რომ დავკრავთოთ. წავიდა. დავай მოვტეხოთ ბევრი ბლოკები, დავიწყოთ mining მონტაჟი. ბევრი ბლოკების და ცხრების მოკლის შემდეგ დაგიბრუნდით და ეს ხორიც გადამივარდა. დახეთ რამდენი რაღაცა გვაქვს. დავკრავთოთ კიდევ ერთი ჩესტი, მოდი. მივუდგათ აგერ გვერდზე ზედმეტი ადგილი რომ არ წაიღოს და ესე შევინახოთ, კარგად ყველაფერი დავალაგოთ და ახლა შემოვსაზღვროთ, რაც ვიშოვეთ იმ მიწის ბლოკებით, რომ უფრო მეტი ტერიტორია გქონდეს და ის ქვევით ლავა რა არის, მაინც ვერ გავიგე მოკლედ რა. და დაახლოებით 25%-ზე ნაკლები შევასრულეთ ამ ბიომის პროგრესი. დავაი, ამ ვიდეოში ნეტად ჩავეტევით და შევასრულებთ ბოლომდე ამ ბიომს. არა მგონია. დავაი, გავაფართავოთ. მე მანამდე თქვენ დაალაიქეთ და გამოიწერეთ, რა თქმა უნდა. ალაიქეთ. ერთი ბლოკი არის ერთი ფული და ამ ფულით მე სხვადასხვა ბიომების ყიდვა შეგვიძლია. ავიდა mining მონტაჟი. და გადამიქანდა გული ჩემი. პატარა ძროხა გვყავს მეგობრებო და ასევე გრას ბლოგი გვაქვს, რის დახმარებითაც ეს ბალახი მთელ ტერიტორიაზე გავრცელდება რა და ეს ყავისფერი მიწა აღარ გვექნება, მწვანე მიწა გვექნება, რაც გამოსადეგი იქნება. ოღონდ იმედია ცხოველები არ შეგვიჭამენ მაგ ერთადერთ ბალახს. და როგორც ჩანს, რკინის წერაქვის გაქრაფთვის დრო დადგა, რადგან ოქროს ვერ მოვტეხავთ ქვის წერაქვით. ოპა, რკინები არ გამომიწვია, ისე კი არა, გამოსაწოვიც არ მქონია. გავაკეთოთ ასე. ნაშირი ჩავდოთ, რკინაც ჩავდოთ, გამოვწვათ.
და ამ ფულებით ხალხო გნოუმი, ესე იგი, ანუ ვილიჯერი მოგვაკითხავს რა და იმ ვილიჯერს შეგვიძლია, ანუ ვილიჯერი დავიქირავოთ, რომ ჩვენთვის ბლოკი ვიტეხოთ და ან გავაძლიეროთ და ეგეთი ვილიჯერის დაქირავება ძალიან ძვირი ღირს 500 ფულით ღირს თვაფსები და მაგრამ ჯერ ჩვენ არ ვიზამ. ჩვენ ფული არც გვექნება. დიდი ალბათობით არ ვიცი რას ვიზამთ, ესე იგი, რომ მივალთ, ნახავთ, ჯერ არ ვართ მისული და ბევრი ხანი მოუნდება და ოპა და ხე გავრცელდა ბალახი, გავრცელდა ეგრე ერთი ბლოკი ხო იყო ბალახის, ახლა ორი ბალახი გვაქვს. კარგია, შევინახოთ აბა გამოსუდეგარი ნივთები ეს ხეები იდოს, მატყლი ხორცი, ეს მეგენები ჩავდოთ, თევზიც, ისიც, ფაფკინი, ლაპიზიც ჩავდოთ და ვაშკიც ჩავდოთ. და ხეებიც მივაყოლოთ. აბათ დავიტოვებ, ანდა მათაც ჩავდებ და მიწის ბლოკს დავიტოვებ ვაფშე, ჯობია. დახე ვაფშე გავცელდა ეს ისა მიწის ბლოკის ვაფშე გრასი ძალიან სწრაფად გავცელდა. სავალ კაია. რას მიყურებთ თქვენ ცხოველებო თქვენ? აბა გამოიწვარ კინა დაბა ხანს. აი მანამდე გავაფართოვოთ მოდი. გავაფართოვოთ, აქეთ ხარეს ვაფშე არ ვოს გაფართოვებული და მოდი აქეთ ხარესაც გავაფართოვოთ კონკრეტო. წავიდა ბევრი მიწის ბლოკი კი გვაქვს. დავაი და 218 ბლოკი გვაქვს მონატეხი და 218 ფული გვაქვს. მოდი 218 დოლარი დაუძახოთ და კიდე ხანდახან ლარს შეიძლება დავიძახო. არ ვიცი. აი ვხდებით რა ბოჭი. წავიდა. ის გუნდ რა ქვია ხის ფერმა გავაკეთოთ ხო ბაზარი არა ხის ფერმა გავაკეთოთ ეს ბლოკები დავკრავთ რომ გადავიდეთ იქით ხარეს გავაშენოთ რომ ხის ფერმა გავაკეთოთ რომ ხის პრობლემა არ გქონდეს იმიტომ რომ იქით ბიომებში თუმცა ამის მერე გამოქვაბულის ბიომი მოდის ვარსები და გამოქვაბულში ხეები არ ამგონია რომ შეკვდეს დავაშოროთ მგონი კარგი დაშორება და მივადგათ მიწაც სიდიდე რამ ხელა უკანა ნეტა კაი მივხვდები ზებირად თვალისთვის 3 აქეთ და 3 იქეთ გავაკეთოთ თუ არ მეყო მე გავადიდებ 1 2 და 3 როგორ მოგწონთ ჩემი ახალი სკინი და ასევე თუ ნახავთ პროფილის ფოტო შევიცვალე უფრო ცოტა ის იყო მოძველებული და მოსაბეზრებელი ლოგო მქონდა და ახლა შევცვალე და უფრო კაშკაშა ჩემი სკინი ჩანს და უფრო კარგია და თან ახლა გეიმ მასტერი აღარ მაწერია რაც წესით არ მომეწეროს გეიმ მასტერი იმიტომ მე პრედატორი ვარ ხო და ერთი სიტყვით შევცვალეთ კარგად ყველაფერი და მასე ეს ორი ესენიც დარუგით უფრო მეტი ის გვინდა რა ქვია მიწის ბლოკი მინდა სამწუხაროდ არ მეყო მოდიშით მეგობრებო რკინა გამოიწვებოდა წესით კი ბატონო და დავკრავდოთ რკინის წერაქვი წავიდა თავარია არ ჩავარდე თუ ჩავარდე ინვენტორში რაც მექნება ყველაფერს დავკარგავ და მე ცუდად მექნება საქმე 1 ინვენტორი გამოიწვია მეგობრებო თან და რას ფიქრობთ კი არა ვაფშე TNT რომ გამიჩნდესა TNT კი არა უბრალოდ კრიპერი რომ გამიჩნდეს რომ მომიფეთქოს ყველაფერი ეს მაგ ოდიშით მეგობრებო მაგი კი არა მეგობრებო რას ფიქრობთ ჰარდკორი ხوار გადავიღო ძალიან მინდა ჰარდკორი გადავიღო კიდე რაღაცა ჩელენჯებს ამზადებ ას ვიდეოებს ამზადებ და როგორ ფიქრობთ რა გავაკეთო? ვაფშე ჰარდკორი შეგვიძლია Skyblock-ზე გავაკეთოთ და ერთხელაც კი შემთხვევით თუ ჩავარდით ერთხელაც წაგებული გვაქვს და ეგ არა. აუ გახსოვთ პირველად რომ დავიწყე იმით რა ქვია, პირველად დავიწყე ჰარდკორით. ჰარდკორის ვიდეოს პირველი თუ არ ვწდები და იმენა მაშინ ვიყავი მეგობრებო იმასთან ვისთან ვიყავი არ მახსოვს. ქართლასტერი ხო ქართლასტერთან ერთად ვიყავ მეგობრებო და იმენა მეორევე ეპიზოდში მოვკვდით რა კრიპერი მე მიტივდა და ქართლასტერო გაწინა ჩემთვის თავი და თვითონ მოვდა ჩემს დასვლა და ჰარდკორი იყო და მე მუღამი და მე კარგა მეც მარტო რომ ვითამაშა და მაგ ჰარდკორის ეპიზოდში დავასრულე და ეს დაასრულა თავისი არხი
უდიდესი ალბათობით აღარ დაბრუნდება, უფრო საკმაოდ აკაუნტი დაკარგა და ვერ დაბრუნდება. ახალი აკაუნტი შექმნა ცხადა, მაგრამ ისიც არა ცხადა რა შექმნა, ოღონდ არ მგონია რომ დაბრუნდეს და რა ვიცი, ხო? ვტეხოთ ბევრი ვტეხოთ ვიმაინინგოთ ბევრი ოპა ჩესტი რა მოგვივა? ოპა ლავა მოგვივიდა, წყალსაც თუ შევით შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. ხუის გენერატორი შეგვიძლია გავაკეთოთ ვაფშე თუ წყალი სამოგვივიდა და ძალიან მაგარი იქნება. უსასრულო ქვები გვექნება ფაქტობრივად. მაინინგი ვტეხოთ ბევრი ვტეხოთ. მეგობრებო ის ფიქრობ შევა მინდა მაგარი ის რა ქვია ანუ მაგარი რა რჩევა მინდა უბრალოდ რა ანუ დიდი ვიდეოები გავაკეთო თუ მოკლე ანუ მოკლეში გულისხმობ 10-15 წუთი მაქსიმუმ 20 წუთი და ანუ გრძელს გულისხმობ 20 წუთზე ზევით და თქვენ რომელი გეცნობათ ანუ დიდი ვიდეოები ძალიან მოსაბეზრებელი ხარ იქნება დაწერეთ კომენტარებში და თუ იქნება დიდი ვიდეოები მოსაბეზრებელი მაშინ დიდი ვიდეოებს ვეცდები რომ არ გავაკეთო რა თორე ისე დიდები უფრო მაწვდომს მე რომ დიდი ვიდეოები უფრო ეხება უფრო მეტი ნახვები და ისინი ექნება და თან უფრო გავარდება რა და რეკლამები და ისინი მოიხოდება და მე თქვენი რჩევა მინდა თქვენ როგორც გირჩევნიათ დიდი ვიდეოები თუ მოკლე ვიდეოები მითხარ და თქვენ როგორც გირჩევნიათ ისე გავაკეთეთ ძალიან დიდი ბოდიში მეგობრებო მაგარი სურდო მაქვს და ძალიან ბევრს არ ვახველები მედია ის რა ქვია ხო გენერატორი გავაკეთოთ სანამ ვლაპარაკობდი კი დავიწყე ამ გენერატორის გაკეთება მე ამასობაში და ბუ კიდო კაი რომ არასდროს რომ არ ვქენი ჩემი კი ნაღამა მერია რა არას სხვანაირად ვფიქრობ და კიდო კაი ეს რო ვქენი თორე არასდროს გავაკეთე და წყალი არ ისა წყალი დამრჩებოდა პრესა ლავა გამიქრებოდა და კაი არ იქნებოდა გადავალაგოთ ნივთები შევინახოთ ყველაფერი და მოვედით აქ რომ ეს ადგილი შევავსოთ უფრო ლამაზი რა უფრო დიდი გავხადოთ რომ ხეები დაგვეტიოს და მომავალში ამას რა თქმა უნდა გავადიდებთ იმ ყველაზე გავადიდებთ რომ წაკაი იქნება და ისე კარგი იქნებოდა რომ ჩვეულებრივი ხის ენერგი ვქონოდა მაგრამ სამწუხაროდ თუ არ ვცდები აკაციას ისა რა ქვია აკაციას ენერგი არის ეს და რა ვიცი რა ღორო გადი აქედან ბიჭო ოპა ეს გაიზარდა და ხე აკაციას წვანე ფოთლები აქვს აკაციაზე მოყვითლო ფოთლები რატომ ახსოვს დავაი ჩემი ხის წერაქვით გარა ნაჯახით ჩამოვჭრათ ადგილი რომ არ წაიღოს თან კიდე ხესაც ვიშოვი და თან კიდე ამ ბუჩქებიდან შეიძლება კიდევ უფრო ბევრი ენერგი ჩამოვარდეს რაც უფრო კარგი იქნება და ვაფშე მომავალში კი არა ცოტა ხანში ის მინდა რომ გავაკეთო რა ქვია ფერმა მინდა რომ გავაკეთო ფერმა რა ანუ თივა და ის რომ დავთესო სტაფილო და კარტოფილები ემაგენი მინდა რომ დავთესო ვაფშე მეგობრებო ის ვაფშე აქედან ის შეიძლება მომივიდეს რა ქვია ისა ბიჭო ის რა ქვია ბიჭო სკლეროზი მენა ხო ის არის სოკოს ძროხა თუ რაღაცა რომ აიმენა და მაგით მომეგვიდა ჩათვალეთ უსასრულო საჭმელი გვექნება იმიტომ რომ მისი მოწულა შეგვიძლია და სუპებს გვაძლევს რძის ნაცვლად მე კი არა ის რა ქვია ეს იდეა ახლა იქიდან მომივიდა რომ პიქსელ მაინერი ალბათ გეცნობათ ნახვები აქვს ასე ნახვები ლაიქები და გამოწერები აქვს ორი ვიდეო უდევს შორტზე ბევრი ნახვა და ლაიქი იშოვა და გაუხარდა რა ბევრი ლაიქი და ის რომ იშოვა და ამიტომ გადაწყვიტა რომ იუთუბერებას დაუბრუნდეს მაინინგ მონტაჟი ისევ
მეგობრებო, კიდევ ვიშოვე წყალი და მოდი გავაკეთოთ ორმაგი გენერატორი გავაკეთოთ ქვის. რაც საგვეხმარება და ორმაგი ქვა ვიშოვოთ, ასევე ესენიც ამოვასვათ და სანამ მე ამათ ვაკეთებ, მაგრამ გეტყვით რისით ვაც მინდოდა. ესე იგი, მე და პიქსელმაინერი ადრე YouTube-ს ერთად ვაკეთებდით და რადგან პიქსელმაინერი დაბრუნდა, ვაპირებთ რომ ისე ერთად გავაკეთოთ ვიდეოები. ერთად რა, ანუ დავეხმარებით რა ერთმანეთს და მაგის არხზეც გადადით, გამოუწერეთ არხი და დაულაიქეთ ვიდეოები გთხოვთ და ბევრ ჩელენჯებს და სერიებს გადავიღებ პიქსელმაინერთან ერთად, როგორიცაა ხო რა, ერთ-ერთი ბევრ ჩელენჯებს გადავიღებ, ბევრ ჩელენჯებს და სერიებს გადავიღებ პიქსელმაინერთან ერთად მეგობრებო. ცხვარი კერა ზოხა გადი რა ერწამ. და ისე რა ქვია. ხო. მეტი ის თქვა, არც არაფრის თქვა არ მინდოდა თუ არ ცდები ერთი სიტყვით, გადაგიეს მის არხზე და ლაიქეთ, გამოიწერეთ და ასე მასე იმედია, კარგი ის გვექნება. უნდა ვკითხო პიქსელმაინერს, რომ ჩემი ლინკი ჩააგდოს მის აღწერაში, რომ ხალხი გადმოვიდეს და მე როცა სხვა იუთუბერთან ერთად ვიღებ ვიდეოს, აუცილებლად მათ ლინკს, რა თქმა უნდა, ვდებ აღწერაში, რომ ხალხი მათთანაც გადავიდეს, გამოიწვიოს და დალაიქოს, რომ მაგათმაც მიიღონ პლუსი, ასე ვთქვათ, რომ ჩემთან რომ ანუ გაერთიანდნენ რა. აი ისევ და ისევ მაინინგ მონტაჟი. და ასე მალე დავასრულე ეს მაინინგ მონტაჟი. ჩემთვის უფრო სწრაფი იყო ვიდრე თქვენთვის. და ახლა ისე რა ქვია, დახეთ რამდენი ქვა ვიშოვეთ და ბევრი ხანი არცა რაც მიტეხია რა. ანუ ერთისავე ძალიან ბევრი ქვა ვიშოვეთ და ეს ყვევლები მოვიშოროთ, რკინები ამოვიტანოთ და მერე ოქროც გამოვწვათ. მანამდე კი შევინახოთ დედო რამდენი ლაპიზი მაქვს ბიჭო. რამდენი ხალხო, ასევე პიქსელმაინერი იღებს ბომჟის და ბომჟის ვიდეოებს მინდოდა მეც უნდა მეტო რა, მაგრამ ბომჟის ვიდეოებს დადებს პიქსელმაინერი. ამ ყველაფერს პიქსელმაინერი ამბობს თავის ვიდეოში, სადაც ისიც მანაც Skyblock ითამაშა რა და მასთან ნახეთ რა მაგ ვიდეო. ხო და მეც მივიღებ მაგ ბომჟში მონაწილეობას ერთი სიტყვით და შეიძლება იფიქრო რა და მაინინგ მონტაჟი. დამორჩა მონტაჟიც, ესე იგი ძალიან ბევრი ვიმაინინგეთ, 3 დაიმონდიც მაქვს, კარგია. კიდე 3 გვაქვს და უფრო მეც მოველოდი, ნუ ეს გამოუმწვარს თუ როგორცა. კაი, ახლა ვაფშე გავაფართოვოთ ხო? და ფერმის გაკეთება მინდა. ჯერ კიდე 0 დღე ვაფშე აქ ღანდება? გონი არ ძღანდება. ვაფშე ესენი დავდგათ ხო? წვენე ისინი. ალახები რომ უფრო გარჩენდეს ყველგან. და აგერ კუთხეში დავსვათ. და ფერმას რომ გავეკეთებდი იქ და მე გაჩობდა. კაი რა უჩვენე. აურა დებილი ძროხები არიან პროსა ლავაში მოხდება ხედი. ოპა 4 დაიმონდი გვაქვს. გამოიწვას რამდენი მატერიალები გვაქვს მეგობრებო და ხედეთ მე. კაი, აუ ლაპიც ლაზური იმენა. ადგილი არ მექნება მალე. აი ვერ მithვენ მომდენო ემათ როდის გავხსნი ბიომებს.
ანუ ახლა პირველ ლეველზე ვარ რა და მეორე ლეველზე როდის გავალ ეს მეინტერესებს და კიდევ ერთხელ ბოდიშით მეგობრებო ხმებისთვის. ბოდიშით კიდევ ერთხელ. ვარემ ოქროც გამოვწვათ, მოდი გადიც რო ხანში. ფუ რკინა ჩავდე ოქროს ნასვად. აბარა ზომბი რა შუაში. არა ისე ზომბები და კრიპერები რომ ჩნდებოდნენ კაი იქნებოდა. ეს მე მეგობრებო, ანუ არანაირი მოდიან არ გადმომიწერია პირდაპირ, ანუ Minecraft-ის იმაში ვნახე და პირდაპირ გადმოვწერე რა. სხვა იმიდან არ იყო რავი ლინკი და რავი. თვითონათი ასე ვთქვათ, მოდირებული Skyblock-ი არის. ხო რა, მასე ითქმება მოდირებული Skyblock-ი არის. ხო დასრულდა მოვისწრა. მაინდ მონტაჟი იმიტომ მივატოვეთ რომ წერაქვი გამისწრა ახლა კიდე წერაქვი და ნაჯახი დავკრავდე. კარგია. მოდი ვაფშე ახლა ჩვენ რა ვქნათ და ჩვენ მოდი გავაკეთოთ რა ვქნა მოდი ფერმას გავაკეთე. ხო რა ფერმას გავაკეთე ჯობი. ფერმას გავაკეთე მიწის ბლოკებით ვიზამ სხვა ბლოკი რაც მინდა. აი ასე. აქეთ გავიდით და პატარა ფერმა გავაკეთოთ. წყალი 2 ცალი წყლის ისა კი მაქვს და უსასვლო წყალს გავაკეთეთ და წყალიც მიგეკნება. უსასვლო წყალი როგორ უნდა გავაკეთოთ? აი ეს ავიღოთ ჯერ ესენი. ახლა ერთი აქ ჩავსხათ ბლოკი რატო დაგიგაცა. წყალი და დაფიქრა. ახურელი რომ არ გაკეთდა კარგად მაგით. ამოვასოთ აბა ძირი. აჰებსო. უსასვლო წყალიც თვითონ და მეკავიქრად გაწყვეტ. მაგრამ დავიბრუნე და 4 წყალიც გვაქვს. ბიჭო იმენა ეს ისა უნდა შემოსაჯღო ძმა ლავატორე. ცხოველები ჩახტებიან შინდა სულელები. ხო ახლა აგერ ავაშინოთ. ხო დახედეთ ისე პროგრესი ახლა დავაკვირდით. ნახევარს გადავასწრით რა. საწყის 60% შევსებული გვაქვს. წავიდა ფერმა გავა. აუ 6 ეყოფა წესით 6 ისა რა. ნახოთ ახლა თუ არა და გავადიდებ გასულ მე რჩევი რა მიდის. აუ ვიცა მივხვდები თვალით. 2 უნდა გავწევ კიდე. 1-იც და თუ არა მოდი ასე ყოლაც რომ მინდა მე გადავამატებ კაცო ერთხას კიდე. თორემ მოტეხვით ვეღარ მოტეხავ და გადავამატებით გადავამატებ და ხო აი ერთი დააკლდა. კაი გადავამატებით გადავამატოთ მაშინ. ბუმ და ისინიც ამოვავსოთ რა თქმა უნდა. ცენტრი ამოვავსოთ და იმედია მიწის ბლოკები გვეყოფა იმედია. 478 გვაქვს ხალხო ფული. აუ ისე იმას რო ტესტავდი. რაღაცები ვქენი რა და კრეატივით ბიჭო. ეს ერთი ბლოკი გავტეხე რა და აღარ დავრუნდა ფული უსასვლოდ მემატებოდა. ფული კი არა. რამდენი ბლოკი გავტეხე მაგი მემატებოდა მგონი უსასვლოდ. ეს ხები ავიღოთ ახლა რომ ის დავკრავდოთ რა ქვია. იმას რა ქვია
ეს ახო რა არ ვიცი რა ქვია ვუდენჰო ქართულად როგორ არ ვიცი როგორ გავყო ახლა ცოტა ლამაზად მინდა რომ გავაკეთო ხო ასე ვიზა ძალიან იმას და ცენტრში წყალს გავუშვი ჯერ წყალი უნდა დავასხა თორე მიწად გადაიქცა იგრევე ემას აგერ ერთი წყალი დავდგათ მეორე მხარეს კიდევ ერთი და ჯობია წყალს კი ასანამ დავდგა მის ამოვაზოთ რომ წყალი გაიფანტოს თორე პირდაპირ ჩადის და მთელი მას არ ეყოფა ემას წესით ახლა ბოლომდე გამოვა არ გამოვა მაინც არ გამოვიდა ბოლომდე მაშინ კიდევ უნდა დავაგრძელო მაშინ ის ძირი ებსო აი ახლა ეს ძირი მოვუტეხოთ რომ ანუ წყალს ანუ ხრელებს იმიტომ ვუტოვებ ქვევით რომ რამე მაგალითად რომ ჩავარდე და მიცავს და ისე გადავლით მაინც ვერ ჩავარდები წყალია და ამოვალ ზევით ისევლე ამიტომ ძალიან კაია წყლის დატოვება და ესენი მოვაშოროთ აქეთ ადგილთან ეს ასე იყოფა წესი მაგდენი ისე მაინც არ მაქვს წესი რომ დავთესო არ მეყანუ ეს ახლა ამდენი არ მაქვს რომ დავთესო ამიტომ მომავლისთვის იქნება რა ხელა ამდენი მაქვს ისე 1 თივა 2 ისა 2 კარტოფილი და 4 სტაფილო ჩემი და ეს გავამრავლო თორე ეს რაში უნდა მოვასვი წავიდა დავთესოთ ესენი გაიზრდება და მოვთეხავთ კიდევ უფრო მეტი გამოვა და ფიქრობ ყველაფერი გავაკეთეთ და მალე დავასრულებ ამ ვიდეოს ერთი სიტყვით მეგობრებო დღეისთვის სულ ეს იყო დახედეთ კარგად მოვიხოდეთ ხის ფერმა გვაქვს ის გვაქვს ჩემი აზრით კარგად მოვიხოდეთ ვიდეო მალე იქნება გამოიწერეთ და ლაიქეთ და დააკომენტარეთ რამე რჩევა მომეცით რა გავაკეთო და აუცილებლად იქნება მეორე ეპიზოდიც